რამდენიმე საათში ინაუგურაციის შემდეგ საქართველოს შერეული მართლობის მოდელზე გადადის, რომელსაც ნახევრად საპრეზიდენტო და ნახევრად საპარლამენტო მოდელსაც უწოდებენ. გიორგი მარგულაშვილი მნიშვნელოვნად შეზღუდული უფლებამოსილებით ისარგებლებს მას შეუნარჩუნდება ქვეყნის მეთაურის და უმაღლესი მთავარსარდლის წოდება, თუმცა ის ვერ შეძლებს მინისტრების თანამდებობიდან გათავისუფლებას. მთავრობის წევრების თანამდებობაზე დანიშნვისა და გათავისუფლების უფლება პრემიერს გადაეცემა. პირველი პირი კვლავ იქნება საგარეო ურთიერთობათა უმაღლესი წარმომადგენელი, მის უფლებამოსილებას შერჩება მსჯავრდებულთა შეწყალება, ჯილდოების და წოდებების მინიჭება, მოქალაქეობის მინიჭება, კანონების ხელმოწერა და გამოქვეყნება და პარლამენტის წინაშე ყოველწლიური მოხსენებით გამოსვლა. თუმცა პრემიერ-მინისტრის ხელმოწერის გარეშე პრეზიდენტი ვეღარ გამოაცხადებს, გააუქმებს ან გააგრძელებს საგანგებო მდგომარეობას ქვეყანაში, ვერ დანიშნავს არჩევნებს, ვერ დადებს გარკვეული ტიპის ხელშეკრულებებს. პირველი პირი ასევე ვეღარ მიმართავს პარლამენტს საკანონმდებლო ინიციატივებით.